2017 წლის 28 იანვარს იწყება წითელი ფერის მამლის წელიწადი. თავისთავად ჩვენ შევხვდებით 31-ში ფევრებში ამ წელიწადს დეკემბერს და შემდგომ უკვე მეორედ შევხვდებით 28 იანვარს, თუმცა მე-13 ახლანდვარეობაზე აგზავრი კალენდრი დაიწყება მამლის წელიწადი. მიუხედავად იმისა, თუ როგორი იყო ძველი წელი, ახალ წელს თითქმის ყველა უკეთესის მოლოდინით, ახალი გეგმებითა და მიზნებით ხვდება. ყველა ცდილობს წარუმატებლობა და პრობლემები ძველ წელს დაუტოვოს და ახალი წლის შემოგზანებას დაელოდოს. როგორი იქნება მომავალი 2017 წელი ზოდიაქოს სხვადასხვა ნიშნებისთვის, როგორც წესი ეს ინფორმაცია ყველა საინტერესებს. მათაც კი, ვინც ამბობს, რომ ზოდიაქოსი არ სწამს, ვისრა ელოდება ცესხლისფერი მამლის წელს. მთავარი ფავორიტი არის სასწორი ზოდიაქო. სასწორს აქვს შანსი ძალიან კარგი, რომ შემდგომში ოქტომბრის ბოლომდე რომ დიდ წარმატებას მიაღწიოს ნებისმიერ თემაზე, მათ შორის პირად ურთიერთობებში, სამსახურო კუთხით, ფინანსური კუთხით, წარმატებული იქნება კურო, წარმატებული იქნება ქალწული ზოდიაქო. წარმატებულია ვერცთათვის ეს პერიოდი და საკმაოდ კარგია. თხისკა იქნება ერთ-ერთი წარმატებული ნიშანი ასევე ამ წლისა. პრობლემები აქვს ყველაზე მეტი მშვილდოსანს, ძალიან მთხილი უნდა იყოს, წინდახედული მოთმინე, მოთმენი. მოერიდოს ყველა სახის არისკო მოქმედებებს და იმოქმედოს პრინციპი ფიჯერ გაზომერთხელ გაჭერი და თა პრობლემები არ დაიბრუნოს მოწყობს. შემდგომ თებერვლის ბოლომდე პრობლემური პერიოდია მორიელთათვის, სამაგიერო წლის ბოლო, ოქტომბრის მეორე ნახევრიდან მორიელს ეწყება ვარსკვლავური ერთწლიანი ძალიან კარგი განვითარების ეტაპი. ლომი ზოდიაქო, რომელსაც ხუთქულიანი სისტემით შეიძლება 4 ანზე შევაფასოთ თქვენი შეწელიწადი, იმით რომ მთლიანობაში აქვს საკმაოდ კარგი შანსები აღმოვალი კვანძი კოსმიური მისიის ფაქტორი სწორედ ლომი ზოდიაქოში გადადის. დარჩა ნიშნებისთვის, რომელიც არ აღვიშვით, წელიწადი საშუალოა. წარმატების კუთხით, რაც შეეხება აღმოსავლური ზოდიაქოს ნიშნების შეხამებას, ყველა წარმატებულია მამალი, ასე პირველია მამალთან ერთად წარმატებული პერიოდია გველის წელში დაბადებულთათვის. ასევე კარგია ეს წელიწადი მათთვის, ვინც დაიბადა, ნუ მოდი თქვათ ასე, თხის წელიწადში, ასევე ხარის წელიწადში. ეს ყველაზე წარმატებული ნიშნები არიან. პრობლემური იქნება ცოტა ეს წელიწადი მათთვის, ვინც დაიბადნენ, ნუ მოდი თქვათ ასე, პირველ რიგში ვირთხის წელიწადში. ცოტა პირველი ნახევარი ცოტა რთულია ცხენებისთვის და მეორე ნახევარი ცოტა უკეთესია გამოსწორდება სიტუაცია და მაქსიმუმად ხომ რომ ძაღლებს არ ქონდეთ ზედმეტი ფინანსური ხარჯი წელს. 2016 წლისგან განსხვავებით, რომლის დროსაც მასპინძელი ცხოველი ჩინური კალენდრის მიხედვით მაიმუნი იყო, მომავალი მამლის წელი, როგორც საქმიან, ასევე სასიყვარულო ურთიერთობებში უფრო სერიოზული იქნება. მამალი არის გამრავლების ერთ-ერთი საუკეთესო სიმბოლო, რაც იმას ნიშნავს, რომ ქვეყანაში არსებული დემოგრაფიული პრობლემა შესაძლოა გარკვეულწილად აღმოიფხვრას. 2017 ცვლილებების წელია. ქვეყანაში სიახლეები როგორც ეკონომიკის, ასევე პოლიტიკის სფეროშია მოსალოდნელი. ყველაზე ცნობილი ასტროლოგი ვერც ლარის გამოჯანმრთელების პროგნოზს აკეთებს და ვიზა ლიბერალიზაციასაც 2018 წლამდე არ ელოდება. სამაგიეროდ მიხელ ცაგარელის თქმით, 2017 წელს ახალი პოლიტიკური ლიდერები გამოჩნდებიან. პოლიტიკურ სფეროზე მნიშვნელოვანი ცვლილებები იქნება აუცილებლად, იმიტომ რომ პირველი 3-4 თვე ყველაზე მძიმეა წლის განმავლობაში, დაახლოებით 12 აპრილამდე. აქ შეიძლება პოლიტიკოსებმა, ეიფორიაში მყოფმე პოლიტიკოსებმა სერიოზული შეცდომები დაუშვენ, მიიღონ ფრიად არაპოპულარული კანონები და გადაწყვეტილებები, მათ შორის ეს კანონები იქნება, ჩვენ ნახავთ ამას ძალიან მალე, მათ შორის ლართან დაკავშირებული, რომელიც რეალურად სერიოზულ შედეგს არ მოგცემს, იქნება დაკავშირებული ტექ დათვალიერებასთან ავტომანქანების, რაც გამოიწვევს სერიოზულ გაღიზიანებას საზოგადოებაში. მამალი არ იქნება ისეთი ექსტრემალური და მოულოდნელი, როგორც დავუშვათ მაიმუნია, ეს არ არის მაიმუნებს, მაგრამ ის სოციალებს მოიტანს და რევოლუციური სულისკვეთების არის, ეს უდავოდ. ამიტომ რევოლუციური ელემენტები გაძლიერდებიან ერში. პლუს ამას მეორე ნახევარში წლისა დაახლოებით 12 სექტემბრიდან მოსულნელი ახალი სერიოზული ოპოზიციური და პოლიტიკური ლიდერების გამოჩენა. 2021 წლიდან საქართველო იწყებს 12 წლიან განვითარების ძალიან მნიშვნელოვან სასიკეთო განვითარების ეტაპს. იმ პერიოდისთვის ჩვენ უნდა და მაქსიმალურად განთავისუფლდეთ იმ კადრებისგან, რომელიც ახლა ყველანაირად ამოხუჭებს ქვეყნის განვითარებას. და უნდა მოიყვანოთ ის კადრები, რომლებიც რეალურად შეძლებენ ქვეყნის აი ამ მდგომარეობიდან გამოყვანას. მამლის წელი გარკვეულ სირთულეებს შემოიტანს რელიგიური კუთხით. მიხელ ცაგარელი არ გამორიცხავს მომავალ წელს არამარტო რელიგიების შორის დაპირისპირებას, არამედ საერო და სასულიერო პირებს შორის განხეთქილებასაც.
იქნება სირთულეები პოლიტიკურ ელიტას, ну, вот как ელიტას დავარქვეთ პოლიტიკურ პარტიებსა და უბრალოდ მთავრობასა და მოდი ვთქვათ ასე რელიგიას შორის. არა მარტო სამთავრობო სტრუქტურებში, რელიგიურ წრეებშიც იქნება სერიოზული მათ შორის საკადრო ცვლილებები, დაპირისპირება მათ შორის და სხვადასხვა რელიგიურ კონფესიებს შორის მოსაუბრეები. სერიოზული ცვლილებები იქნება ტურიზმის სფეროში, სპორტის სფეროში, იურისპრუდენციაში გარკვეულწილად. მათ შორის მოსაუბრეებია, რომ იგივე დაუშვათ თუნდაც უცხოეთში გასვლა გართულდეს, უცხოეთთან კონტაქტები ისე იყოს რთული ქვეყნად, ვიზა ლიბერალიზაციასთან დაკავშირებით როგორც სხვა უცხო ქვეყანა. და ეს ცვლილება შეიძლება კიდე კარგა ხანს გაგრძელდეს, იმიტომ რომ ყველა ფერად ახლა უცხოეთთან არის დაკავშირებული. 2018 წლამდე იქნება ორმაგად გართულებული. ახალი წლის პირველ სამთვეში ინფექციური ეპიდემიების, ტექნოგენური ავარიებისა და ეკოლოგიური კატაკლიზმების საშიშროება იზრდება, რის გამოც საგარელი მოსახლეობა სრულ მობილიზაციაში ყოფნას ურჩევს. მოვემზადოთ ახალი სერიოზული ცვლილებების წლისთვის და პატივისცემით შევხვდეთ წლის მასპინძელ მამალს, რომლისგანაც სამაგიერო პატივისცემას მთელი წლის განმავლობაში მივიღებთ. რუსთავი თბილისის, კერძოდ კი ვაგზლის მიმართულებით მოძრავი სამარშრუტო ტაქსები დღეს დილიდან რამდენიმე საათის მანძილზე მოქალაქეთა მომსახურებას არ ახდენდნენ. აღნიშნული ფორმით მძღოლებმა დამსაქმებელი კომპანია ინტერტრანსის მიმართ პროტესტი გამოხადეს. აქციის მონაწილეები კომპანიისგან გეგმიური გადასახადის დაწევას ითხოვენ და აცხადებენ, რომ ტარიფის გაზვირების შემდეგ კომპანია მათ გეგმიური გადასახადით 15 ლარით გაუზარდა. გაზვირებულ გადასახადთან ერთად მძღოლები კომპანიის მხრიდან გაჟღერებულ ინფორმაციას აპროტესტებენ, თითქოს და მგზავრობის ტარიფის გაზვირების გადაწყვეტილება კომპანიისგან დამოუკიდებლად თვითნებურად მიიღეს. დაუპირისპირეს მოსახლეობა მძღოლებს და ამ დროს თვითონ კარგი ბიჭები გამოვიდნენ. ეგრე არ ხდება. როცა ინტერტრასია აზვილებს 20 კაბიკით გადასახავს, მას კარგად უნდა გაეთვალა ჩვენი აზრით. ხომ არ თქვი მძღოლებისას? იმიტომ რომ ძღოლები ესის ადამიანები არიან, რომელიც ურთიერთობა აქვს მოსახლეობას. არავის არ მინდა რომ სახლში ერთი ორი კაპიკი ვერ წავიღოთ. მეტი არაფერი. ანუ რომ გაძურდა ამას აბრუნებას. კი, კი ბატონო. და ძველნიშნულზე დაბრუნებას ითხოვ? ძველნიშნულზე დაბრუნებას აზრი არ აქვს, იმიტომ რომ ყოველ დღე სალი არ გაემატება. ძველნიშნულზე დავაბრუნოთ, საერთოდ გაურჩი ვერაფერს ვერ გავაკეთებთ მე. აბა რას ითხოთ კონკრეტულად? ფასი გეგმა არ მოგვიმატონ. არის საუბარი ამაზე? Ну, არის, ხო. ქრონიკამ აღნიშნულ თემაზე დღეს ინტერტრანსის ჩაწერა. კომპანიაში განმარტავენ, რომ ძღოლებთან მოლაპარაკებებს ინდივიდუალურად ახდენენ. რაც შეეხება გეგმიურ ტარიფს ამ ეტაპზე, აღნიშნულზე კომპანიასა და ძღოლებს შორის მოლაპარაკება მიმდინარეობს ოშაბათს კი თითოეულ მათგანთან შეხვედრაა ჩანიშნული. კომპანიის ხელმძღვანელობა ყველა სამარშრუტო ხაზის მძღოლთან ინდივიდუალურად აწარმოებს მოლაპარაკებებს, რაც შეეხება აღნიშნულ ხაზს და აღნიშნულ ხაზზე დასაქმებულ მძღოლებს. მათ აქვთ კომპანიის მიმართ 14000 ლარი დავალიანება და ახლა საუბარია ამ დავალიანების და გეგმიური გადასახადის დაბალანსებაზე. რაც შეეხება მოლაპარაკებებს, უახლოეს პერიოდში დაიწყება მძღოლებთან მოლაპარაკებები და დამატებითი დეტალები უკვე გვეცოდნება შემდეგ. ოშაბას დაანონსებული შეხვედრის გამო ამ ეტაპზე მძღოლებმა მუშაობა უკვე განაახლეს. თუ რა შედეგით დასრულდება მძღოლებსა და კომპანიას შორის მოლაპარაკება, ამას ქრონიკა მოვლენათა განვითარების მიხედვით გაცნობებთ. კერძო სკოლამზე კაბანში ეკატერინე ქვრივიშვილის ახალი წიგნის ჭიდილი სამყაროსთან პრეზენტაცია გაიმართა. პრეზენტაციას საზოგადო მოღვაწეები და მწერალ პოეტები ესწრებოდნენ. ჭიდილი სამყაროსთან წერლის რიგით მეორე წიგნია. წერლის პირველი წიგნი უსასრულო ცივრცისკენ მიუქრი იყო. პოეტობის პარალელურად ეკატერინე ქვრივიშვილი მრავალი წელია რუსთავის გიგა ლორთქიფანიძის სახელობის თეატრის მსახიობიცაა. ეს არის მცირე ავტობიოგრაფია ჩემი, შესულია პროზა, სადღაც 5-6 ჩანახატია და დანარჩენი არის ლირიკა. ემოციების ქვეშ ვარ, იმიტომ რომ მინდა დღევანდელი ჩემი პრეზენტაცია იყოს ძალიან ცოცხალი და ძალიან ბუნებრივი. ეკა, ქვრივიშვილი გახლავთ? შესანიშნავი პიროვნება, მრავალმხრივი ნიჭი დაჯილდოვანი პიროვნება აქვს. არის მწერალი, პოეტი, სახალხო არტისტია ჭეშმარიტი. ბევრი თაყვანისმცემელი ყავს, როგორც რუსთავში თქვენისი და საქართველოსში. დღეს რუსთავში თოვდა, თუმცა ამის მიუხედავად სინოპტიკოსები მომდევნო დღეებში ქვემო ქართლში უნალექო ამინს ვარაუდობენ. გარემოს ეროვნული სააგენტოს მთავარი სინოპტიკოსის დოდო გვაზავას თქმით, უახლოეს დღეებში ყინვები მოიმატებს და ჰაერის ტემპერატურა 7-დან 8 გრადუსამდე იქნება. ამინდის გამოჯობესება სინოპტიკოსები 22 დეკემბრიდან ვარაუდობენ. უახლოეს დღეებში ქვემო ქართლში უმეტესად უნალექო ამინდი ემოსალოდნელი, ნუ ამით ყინვები მოიმატებს და ნუ 21-მდე თითქმის ვერი
იყინებია მოსალოდნელი დაახლოებით 8-7 გრადუსი. პარკებში დღის ტემპერატურა 0-3 გრადუსამდე მოიმართეს. ცოტავინ უკეთესობა დაიწყება 22 მეთეკებიდან ღამით ყინვები დარჩება, მაგრამ ისინი სიძლიერის არ იქნება და რა თქმა უნდა უნალექო ამინდი გვამ შედარჩება და დღის ტემპერატურა შეიძლება 5-7 გრადუსამდე მოიმართოს. რუსთავი არენამ დღეს წყალბურთში საქართველოს პირველობას უმასპინძლა. ჩემპიონატი 2003-2004 წლებში დაბადებული სპორტსმენებით დაკომპლექტებულ გუნდებს შორის გაიმართა. საპრიზო ადგილებისთვის ერთმანეთს რუსთავის, თბილისის და ბათუმის გუნდები დაუპირისპირდნენ. უნდა აღინიშნოს, რომ ფინალურ ეტაპს გასულ წელსაც რუსთავმა უმასპინძლა. მასპინძლები სამწუხაროდ მეექვსე ადგილს დასჯერდნენ, პირველ ადგილზე თბილისის არენა გავიდა, მეორეზე კი ბათუმის ბათუმი. ქალაქ რუსთავში ტარდება საქართველოს პირველობა წყალბურთში, სადაც მონაწილეობას იღებენ თბილისის არენის, თბილისის ივერიის, თბილისის აკადემიის, რუსთავის და ასევე ქუთაისის გუნდები. ჩვენი გუნდი, ჩვენი ნორჩი წყალბურთელები იბრძოლებენ მეექვსე ადგილისათვის. აღსანიშნავია, გახლავთ, რომ ქალაქ რუსთავში ტრადიციულ სახეს იღებს წყალბურთის ჩემპიონატების ჩატარება.